წლის ბოლომდე 10 დღით ადრე 2016 წლის რესპუბლიკურ ბიუჯეტში ცვლილებები დამტკიცდა. ქობულეთის გამგეობა წყალანირების პროექტის განხორციელებისთვის ბიუჯეტიდან დამატებით 624000 ლარს მიიღებს. ციტრუსის სუბსიდირებისთვის კი მიმდინარე წლის ბიუჯეტში დამატებით 500000 ლარი გაიწერება. შემოსულობების ნაწილში საფინანსო დოკუმენტი 50 მილიონი ლარითაა გაზრდილი. განხილვა ხმაურის ფონზე მიმდინარეობდა. ნაციონალური მოძრაობა მიიჩნევს, რომ ბიუჯეტი აცდენილია რეალობას და არ ითვალისწინებს ქვეყანაში ლარის კურსის ვარდნით გამოწოლ თუ მოსალოდნელ ვითარებას. ოპოზიციის შენიშვნებს მართველ გუნდში უპასუხეს. ჩვენ გვაქვს კონკრეტული ბიუჯეტი, რომელსაც დაახლოებით 22 მილიონი ლარი შეადგენა შემოსულების გადაჭარბებამ ხარჯებზე. აქედან გამომდინარე, ჩვენ გვაქვს პროფიციტი და ამ პროფიციტს უკვე დავგეგმეთ 2017 წლის ბიუჯეტში. საარჩევნო პერიოდის დროს არ შეიძლება ბიუჯეტში ცვლილების განხორციელება და ეხლა მოგვეცა მხოლოდ ან მხოლოდ ბიუჯეტში ცვლილებები გავატაროთ. შესაბამისად, მიღებული კანონის პერიოდში მიღებული სატენდერო წინადადებით ეკონომიების დაკორექტირება მოხდა, შემცირდა ხარჯვითი ნაწილი და ფაქტის ხედვით გვაქვს გადაჭარბება, რაც არის პროფიციტული ბიუჯეტი, დაახლოებით 22 მილიონი ლარში ადგენს აღნიშნული თანხა და ეს თანხა მართული არის უკვე 2017 წლის ღონისძიების დასაფინანსებლად. რეალურ ხელისუფლებას როგორ ჩანს, ვერ აქვს გათავისებული ის რეალური პრობლემები, რაც არის კიდევ ერთხელ ნახლად გამოჩნდა. წლის ბოლოს, როცა 10 დღე არის დარჩენილი, კიდე უფრო 50 მილიონი ზრდიან ხარჯმით ნაციეს. შესაბამისად, ეს ყველაფერი კიდე დააწყება ლარის კურს და ბოლო 10 დღის განმავლობაში 50 მილიონი გაზრდილი ბიუჯეტი ალბათ კიდევ უფრო მეტ პრობლემას შეუქმნის მოსახლეობას. ამათვის არ არის მნიშვნელოვანი, ხალხი ამათვის არის მნიშვნელოვანი მხოლოდ და მხოლოდ ფურცელზე შესრულებული ბიუჯეტი.